აზერბაიჯანის პრეზიდენტობის ოპოზიციონერი კანდიდატი 9 ოქტომბრის არჩევნების შედეგებს არალეგიტიმურად აფასებს და გაპროტესტებას გეგმავს. ქვეყნის ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებით, ხმათა 84% მოქმედ პრეზიდენტს ილჰამ ალიევს ერგო. ადგილობრივი დსთ სადამკვირვებლო მისიების დახსნას არ იზიარებს ეუთოს დამკვირვებელთა გუნდი. საერთაშორისო ორგანიზაციაში მიჩნევენ, რომ აზერბაიჯანის საპრეზიდენტო არჩევნების სტანდარტებს არ შეესაბამებოდა და დარღვევები ჩატარდა. დამკვირვებელთა მიერ პრესკონფერენციაზე დაფიქსირებულ პოზიციას არ ეულებენ. ცხრა ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნები აზერბაიჯანში სტანდარტებს არ შეესაბამებოდა. სირთულეები დაფიქსირდა სიტყვის თავისუფლების შეკრებისა და ორგანიზების შეზღუდვის გამო. არ იყო თანაბარი პირობები შექმნილი კანდიდატებისათვის საარჩევნო კამპანიას. ჩრდილი მიაყენა განცხადებებმა, რომლის მიხედვითაც ხდებოდა კანდიდატებისა და ამომრჩევლის დაშინება. იზღუდებოდა მასმედიის მუშაობა.